ტელეფონს და არ გავსჯით. პირველი ამბობს ნია. ალისა და ლუკა, თქვენ რო იყავით სასეირნოდ წასული, მე ავიღე ალისას ზოლიკი, მაგრამ ალისა არ იპოვნა. კაი, ეხლა მე უნდა ვთქვა. ხო იცი, თომამ რო იპოვა რაღაცა მიწის ქვეშ, ხო იცი რაღაცა რო იპოვა. აი მაგით თომას ჩამარხული იყო და ჩემი. ჩვენ ვიცეთ და არ გავსჯით. ეხლა მე ვამბობ. მე და ალისა რო წავედით საკარტავად, ნიას ვუთხარი, რომ მალე მოვალთ მეთქი და სინამდვილეში 2 საათი ვიყავით წასული. ეხა არის ნიას ჯერი. ჩვენ ვისმენთ და არ გავსჯით. თქვენ რო იყავით წასულები სასეირნოდ, მე ტორტი ვტანე აქ. ჩვენ ვისმენთ და არ გავსჯით. Мы построим песчаный замок, კაი. будем ловить рыбу. მოკლედ, სულ ეს იყო ბავშვებო. თუ გინდათ ჩვენ არ გთავაზობთ მეორე ნაწილი, დაგვიწერეთ კომენტარებში. კარგად იყავით.